Ზუსტად ერთი წლის წინ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური სტიქიური უბედურება თავს დაატყდა. 2023 წლის 3 აგვისტოს შოუში მთებიდან ჩამოწოლილმა მეწყერმა 33 ადამიანი სიცოცხლე იმსხვერპლა. ერთი წლის წინ ზუსტად 16 საათზე შოუი მოწყდა გარე სამყაროს და მთელი საქართველო იქ მყოფი ადამიანების გადარჩენის მოლოდინში გაირინდა. სამაშველო ოპერაციაში ჩაერთო შინაგან საქმეთა სამინისტროს სამაშველო სამსახურის 400-მდე მეხანძრე მაშველი, სასაზღვრო პოლიციის ორი ვერტფრენის საშუალებით კურორტზე ჩარჩენილი 152 მოქალაქის უსაფრთხოდ ევაკუაცია განხორციელდა. სამწუხაროდ სტიქიამ 33 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა, აქედან ერთი შედარი დღემდე არ არის დაპოვნილი. თითქმის მთელი თვის განმავლობაში უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობდა სამძებრო სამუშაოები, პროცესში ჩართული იყო ყველა შესაბამისი დანაყოფი, ასევე მძიმე ტექნიკა, დრონები, მცურავი საშუალებები და კინოლოგთა ჯგუფი. სამძებრო სამაშველო სამუშაოებისა სამწუხაროდ დაიღუპა კიდევ 2 ადამიანი. სპეციალისტების აზრით, ასეთი მასშტაბური კატასტროფის მიზეზი რამდენიმე მოვლენის თანხვედრამ გამოიწვია. 2023 წლის 3 აგვისტოს ბუბისწყლის ხეობაში ადგილი ჰქონდა სტიქიური, გეოლოგიური და ჰიდრომეტეოროლოგიური მოვლენების თანხვედრას. მყინვარის ინტენსიური დნობა, ნალექების მოსვლა წვიმის სახით, სათავეებში კლდეზუავის ჩამოშლა, მეწყრულ ეროზიული პროცესები და ღვარცოფის გავლა. ამ ყველაფერმა ექსტრემალური ხასიათის ღვარცოფული ნაკადის ფორმირება გამოიწვია. ტრაგედიის პარალელურად ისმოდა სპეკულაციური განცხადებებიც, რომ ტრაგედიის თავიდან აცილება შეიძლებოდა და რომ სტიქიის მიზეზი ბუბისწყლის დაგროვება იყო. მოგვიანებით შვეიცარიელ ექსპერტთა მიერ გაკეთებული დასკვნა გამოგვეყნა დოკუმენტით ირკვევა, რომ ნერგეეთში კლდიდან ზვავის ჩამოშლა უხმა ნალექმა განაპირობა, რაც შეეხება შოვში განვითარებულ მძიმე პროცესებს, ირკვევა, რომ საბოლოო დასკვნა პირველადი დასკვნის იდენტურია, რაც ადასტურებს, რომ მდინარე ბუბის ხეობაში წყლის დაგუბებას ადგილი არ ჰქონია.